ჩემი აზრით ძალიან კაი ტურნირია, ტურნირა კემპიას ჯუნიორ NBA, იმიტომ რომ ბევრ გამოცდილებას იღებ ამით და მაგაზე ძალიან მომზადები რომ მოხვდე იმ ათკაცში და ძალიან უნდა რომ ამერიკაში წავიდე და იქაც მოვიგოთ ევროპა. თან ერთ წლით დიდები არიან ჩემზე და ბაქიამ ძალიან ბევრ გამოცდილებას მივიღებ და ამაზე ძალიან მომზადები ამ ტურნირში. ძალიან დიდი კონკურენცია იქნება, რთული იქნება ათკაცში მოხვედრა, მაგრამ ანუ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ათკაცში მოხვდე და წავიდე მსოფლიოს ჩემპიონატზე. და ანუ ჩემი მიზანი იქნება, რომ ანუ ევროპის ათკაცში მოხვდე და ევროპის ნაკრებმა მოიგოს მსოფლიო ჩემპიონატი. მე არ მეგონა, ანუ თურმისიდან თუ გოგოებიდან ორი წილა ერთი გოგო წავიდა, მე თუ ამირჩევდნენ. ანუ მოულოდნელი იყო ჩემთვის ძალიან და ძალიან გახარებული ვარ ამ თბილისიდან, რომ მე ამირჩიეს ერთ გოგოდ. და იქ მინდა, ანუ მიზანის მიღწევა ისაა ჩემი, რომ ათკაცში მაინც მოხვდე. ფიქრობ, ჯუნიორ NBA-ის კემპი არის ძალიან მნიშვნელოვანი კემპი და მადლობა მითხრა, მინდა უთხრა გადაუხადო ფედერაციას, რომ გადაწყვიტეს და მცნელად ამირჩიეს მე. ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ჩემთვის, რადგან კარიერა ახალდაწყებული მაქვს და დიდ გამოცდილებას მივიღებ მე ამ კემპზე. რა შეეხება ბავშვებს, მინდა წარმატება უსურო, მაქსიმუმს გავაკეთებ ჩვენი მხრიდან, რომ მოხვდნენ ევროპის ნაკრებში და მე დავისახოთ ახალი მიზნები.